საუბარს საზოგადოებრივ მაუწყებელზე მიმდინარე პროცესების შესახებ ვაგრძელებთ სტუმართან ერთად. რეჟისორი გოგა ხაინდრავა გვერდება. საღამშვიდობის საბატონო გოგა, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. მადლობა. თქვენ მიესალმეთ თავის დროზე ვასილ მაღლაფერიძის არჩევას და დარწმუნებული ხართ რომ ის სწორად გაართმევს და კარგად თავს ამ დაკისრებულ პასუხისმგებლობას. მაინტერესებს როგორ აფასებთ მის სტარტს. კარგად დაიწყო მან და მისმა მენეჯმენტმა. მე ვფიქრობ, რასაც ველოდი ზუსტად ის მოხდა, ის რომ საზოგადოებრივი მაუწყებელი პრაქტიკულად აღარ არსებობს, ეგ ჩემთვის ძალიან დიდი ხანია ცნობილია. ჩემთვის უბრალოდ აბსოლუტურად გაურკვეველია იმ ადამიანების აქტიურობა, აი ბორდის წევრის განცხადება მოვისმინე, ვინც კაცმა არ იცის რითი იყო დაკავებული ამდენი ხნის განმავლობაში, იმ აბსოლუტურად ავარიულ და სამარცხვინო შენობაში და სამარცხვინო დაწესებულებაში, რა სახეც მიიღო 60 წლის განმავლობაში ამ დაწესებულებამ და რა შეიღებდნენ იმ ხელფასს და რა ბორცს წარმოადგენდნენ და რას აკეთებდნენ, იმიტომ რომ მაინც და მაინც ვასილ მაღლაფერიძე უნდა მისულიყო იქ, რომ ის კატასტროფა, რომელშიც ისინი ყოველდღე იმყოფებოდნენ და რასაც ყოველდღე ხედავდნენ იმ შენობაში რომ შედიოდნენ და გადიოდნენ, საზოგადოებისთვის ცნობილი გამხდარიყო. ბორდი ზუსტად იმისთვის იყო არჩეული და ზუსტად იმისთვის იყო მოწოდებული, ჩემის აზრით, რომ საზოგადოებას ცოდნოდა სად მიდის ის ათეულობით მილიონი ლარი, რომელსაც ყველა ჩვენთაგანის ჯიბიდან იღებენ და ახმარენ ამ დაწესებულებას. როგორც აღმოჩნდა, მიდის კარმუშკაში, ზუსტად სწორი თქვა ვასიკომ. ერთადერთი რაც გააკეთა, საზოგადოებას გააცნო რეალური მდგომარეობა. და არა მარტო გააცნო და ვაი ვიში დაიწყო, არამედ საკუთარი ხედვა. სწორია ის ხედვა, არ არის ის ხედვა სწორი. ვთქვათ ის გეგმა, რომელიც წარმოადგენდა ამ გუნდმა რამდენად გამოსაყენებელია, ეს ყველაფერი არა ისტერიკის, არა ისტერიის, არა შევაფასებ მაგასაც, არა ისტერიის და არა საგიჟეთის, რომელშიც ჩვენ ახლა ვიმყოფებით, არა მარტო მაგ საკითხთან დაკავშირებით, არა ნებისმიერ სხვასთან, რასაც მედია გვთავაზობს, იმიტომ რომ სულ რაღაცა ისტერიის მდგომარეობაში არის ყველაფერი, ნებისმიერი საკითხი, რომელიც დღის წესრიგში დგება. სურათი ნათელია, იმ შენობაში ყოფნა სახიფათო. ეგ მე ვიცოდი 10 წლის წინ უკვე რომ სახიფათოა. მთელი ამ ხნის განმავლობაში არაერთხელ მქონდა ამასთან დაკავშირებით ჩემი აზრი გამოთქმული და ეს ყველა მიცის, სულ ყველა ვინც იქ მუშაობს, ვინც ახლა აპროტესტებს, აი ბატონმა ტაბლიაშვილმა, ნინო, ყველა მიცის რომ მდგომარეობა არის კატასტროფული, რომ შეიძლება რომელიმე გადაცემის დროს გადამეტებულია, ვთქვათ ის კითხვები, რასაც სვამენ თუნდაც. არა, ის უადგილოა ის კითხვები, აქ კითხვა არის მარტივი. შესაძლებელია თუ არა ამ პირობებში რომ გააგრძელოს მუშაობა საზოგადოებრივმა არხმა. მე ვფიქრობ, რომ მხოლოდ ის, რაც საზოგადოებამ ამ უკანასკნელი 2 დღის განმავლობაში ნახა და მოისმინა, ამ კითხვას პასუხს სცემს. შემდეგი კითხვა არის რა ვქნათ? აი რა ვქნათ, ეს კითხვა პირველ რიგში უნდა აწუხებდეს იმ ადამიანებს, ვინც წლების მანძილზე მუშაობენ იქ და ყველაზე მეტად ვისაც ეს საფრთხე ელოდება, იმიტომ რომ თუ აუფეთქდება რაიმე მოწყობილობა, რომელიც აფეთქებულა იქ და თუ ჩამოინგრევა ჭერი, მათ ჩამოინგრევა თავზე პირველ რიგში. თუმცა ინფრასტრუქტურა და ტექნიკური მახასიათებლების გაუმჯობესება აქ ახლა მთავარი თქვენი აზრით ეს არის. მთავარი არის იმ კატასტროფული მდგომარეობის გადარჩენა და გამოსწორება, რომელიც ამ არხზე შეიქმნა წლების მანძილზე. საერთოდ ეს არხი 60 წელიწადი არსებობს და საზოგადოებას არასოდეს არ ემსახურებოდა, მაგისთვის არ იყო ის შექმნილი, არასოდეს ის იდეოლოგიის მატარებელი იყო ყოველთვის. და ახლა გაჩნდა შანსი თქვენი აზრით იმისა, რომ ის გაჩნდება, თუ გადახალისებული იქნება, თუ ასე ვთქვათ, ახალი სახით წარსდგება, ახალი ასე ვთქვათ, ფილოსოფიით წარსდგება საზოგადოების წინაშე, რომელიც და ვალდებულია, იმიტომ რომ ისე ვიმეორებ, ათეულობით მილიონი ლარი და ჩვენ კონკრეტული ციფრი მოვისმინეთ 410 მილიონი და ამას კიდე უნდა დავუმატოთ 40 მილიონი, რომელიც ჩამოწერილი იყო. და კიდე უნდა დავუმატოთ. არ უნდა დაიწყოს თქვენი აზრით და რა თქმა უნდა დაიწყოს, არა მარტო ამ საქმეზე. მე მაგალითად რო ვიყო, დავიწყებდი პიკთან დაკავშირებით გამოძიებას, იმიტომ რომ ჩემი ინფორმაციით და მე ეს პირველი პირებიდან ვიცი, ვინც იქ უშუალოდ მუშაობდნენ, იქ არანორმალური ხელფასი 40,000 ლარი, 20,000 დოლარი სოფჩაკებს, განაპოლსკებს ჰქონდათ და საერთოდ რას ემსახურებოდა ეს პიკი, რა იდეოლოგიას ატარებდა და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი ჩვენი ჯიბიდან მიდიოდა. და წლების მანძილზე და აწლეულობის მანძილზე ნამდვილად კარმუშკა იყო. ეხლა თუ ეს არავის არ ადარდებს, მით უმეტეს იქ მომუშავეებს და მხოლოდ
საკუთარი პერსონა, მხოლოდ საკუთარი გადაცემები, რომლის ფასი საზოგადოებაში არის 2.8%. აი ესეთი მაყურებელი ყავს საზოგადოებრივ არხს და ეს ყველა მიცის. ეხლა ის რომ ამ არხს პრაქტიკულად არავინ არ უყურებს, ამაში დარწმუნება ძალიან ადვილია. ეხლა ის ავტორები, მე მესმის მათი და მესმის სულ ყველას ეხლა დღევანდელ დღეს ჯერ რომ მუშაობ, მაშინაც მაინც და მაინც დალხენილი არ ახარ და უმუშევრად დარჩენა, რა თქმა უნდა სახიფათოა, მაგრამ იმაზე უფრო სახიფათოა, რომ ვიღაცას ეს ამის მომსწრენი ჩვენ ვიყავით ამ დამოკიდებულების რუსთავი ორში, როდესაც ორი კაცი შეიწირა იმ შენობამ, ჩამოინგრა ჭერი. ზუსტად იგივე საფრთხის წინაშე დგანან აი ეს ადამიანები, ვინც ეხლა ყველაზე მეტად პოლიტიკურად ანგაჟირებულები არიან, ჩემის აზრით და საკუთარი პერსონით ანგაჟირებულები. თქვენ ფიქრობთ, რომ გამოითქვა მოსაზრება, რომ აბსოლუტურად ყველა გადაცემა პრინციპში შესაძლოა გაჩერდეს. თქვენ ამ მე არ ვიცი, ჩემი ნებარობა, მე რატო არ მივიღეთ იცი მონაწილეობა ამ ტენდერში და არასოდეს არ მივიღებდი. იმიტომ რომ ჩემი მიდგომა იქნებოდა ესეთი, ეს მიწისგან პირისაგან მიწისა უნდა აგიგავოს საერთოდ. შენობიან, დედიან უნდა აშენდეს ცალკე შენობა, სადღაც არ ვიცი, შემოგარენში, როგორც ეს არის ყველა ცივილიზებულ ქვეყანაში, გაეწყოს თავიდან სტუდიები, იყოს ნაყიდი ის აპარატურა, რომელიც დღეს არის საჭირო იმ ვთქვათ მოთხოვნილებების დასაკმაყოფილებლად, რომელსაც საზოგადოება აყენებს საკუთარი არხის წინაშე, რომელსაც საკუთარი ფულით აფინანსებს და იმის მერე დაიწყოს ასე ვთქვათ ახალი სახის, ახალი ტელევიზიის. თქვენც დააყენებდით საკითხს ასე რომ გაგეჩერებიათ ყველა გადაცემა? მე ვფიქრობ რომ ამაში მე მაგალითად ამაში ეჭვი არ მეპარება არც ერთი წუთი, იმიტომ რომ მე მეცას გეტყვით, მე იმ შენობის წინააღმდეგ ვარ, იმიტომ რომ იმ შენობისგან კარგი ქართულ საზოგადოებას არასოდეს არაფერი არ ახსოვს, მე რომ მკითხო და ამიტომ საერთოდ თუ ესეთი არხი უნდა არსებობდეს და ეგეთი არხები არსებობს სხვადასხვა ქვეყნებში, თუმცა არის ქვეყნები, სადაც საერთოდ ეგეთი არხები არ არსებობენ, მე ვფიქრობ, რომ აბსოლუტურ განახლებას საჭიროებს, აბსოლუტურ განახლებას რას იზავენ? ეს ვასიკო ვაღლაფერიძის გადასაწყვეტი არ არის. ამისთვის არსებობს ბორდი, ამისთვის არსებობს ქართული საზოგადოება. სხვათა შორის მე თუ არ მეშლება, ზუსტად ეს მოუწოდა ვასილ მაღლაფერიძემ, რომელიც არც ჩემი მეგობარია, არც მაინც და მაინც დიდი ასე ვთქვათ პოლიტიკური ერთობა გვაერთიანებდა, მაგრამ ის როგორც მან დააყენა საკითხი, მეტყველებს იმაზე, რომ ის პროფესიონალურად მიუდგა თავის მოვალეობას. მოვიდა, შეხედა, რა ხდება და თქვა, რომ მდგომარეობაა კატასტროფული და მე მგონია, რომ ესე უნდა მოხდეს. დანარჩენი გადაწყვიტოს ბორდმა, ტელევიზიის თანამშრომლებმა, შეიკრიბონ, იმსჯელონ, ამას დაემატება ის ეგრეთ წოდებული არასამთავრობო ორგანიზაციები, რომლებიც პრინციპში ყველაზე უფრო სამთავრობო ორგანიზაციები არიან, უამრავი ექსპერტი, რომელიც დღეს ცდილობს, ასე ვთქვათ, საკუთარი პატივმოყვარეობის დაკმაყოფილებას, როგორც ყოველთვის და პერსონალურ, ასე ვთქვათ, მნიშვნელობის დამტკიცებას საზოგადოებისთვის, იმიტომ რომ სრულ სისულელე მესმის გარშემო მარტივი კითხვაა, ეგეთ პირობებში შესაძლებელია, რომ ტელევიზია მიფუნქციონიროს, არ არის შესაძლებელი. გადაცემების გაჩერებასთან მიმართებაში ის თავისით გაჩერდება, ჩემო კარგო, ის თავისით გაჩერდება. 3-4 თვეში ეს არხი ისედაც გაჩერდება. იქნება იქ ვასიკო, პეტრე იქნება, პავლე თუ ივანე, ის გაჩერდება. და ეს ყველამ კარგად იცის, პირველ რიგში იმათმა იციან, ეს ვინც ყველაზე მეცხვირის. კარგით, კიდევ ერთი საკითხის შესახებ მაინტერესებს თქვენი მოსაზრება. ჩვენ კიდევ ერთი ჩანაწერი მოვისმინეთ ბოლო დღეებში, სატელეფონო ჩანაწერი, რომლის ფიგურანტების შესახებაც ამ ჩანაწერის მიხედვით ცხადია. თქვენ ალბათ უკვე იცით, საუბარია ნიკა გვარამიეს და ზურაბადეიშვილის სატელეფონო საუბრის ჩანაწერზე. ბევრი ასეთი საუბარი მოგვისმენია. გამოძიება იწყება და შემდეგ შედეგი არ დგება. თქვენ როგორ აღიქვამთ მთელ ამ პროცესს? მე არაფერი ჩანაწერები არ მჭირდება იმისთვის, რომ ვიცოდე რას აპირებს ადეიშვილი და გვარამია. გვარამია რას წარმოადგენს, გუშინ წინ ნახეთ ეთერში. მე ვფიქრობ, ესეთი შეურაცხყოფა საერთოდ ამ პროფესიისადმი, რომელსაც თქვენს წარმოადგენთ და საზოგადოებისათვის, რაც ჩვენ იმ დღეს ვიხილეთ, ეს წარმოუდგენელი ამბავია. ნებისმიერ ევროპულ ქვეყანაში, რომელზეც ისინი სულ აპელირებენ და სულ ევროპა გვესმის, ესეთ ფაქტს ადგილი რო ქონოდა, ის არხი დამთავრდებოდა. ეს არ არის პირველი შემთხვევა. ეს არის აბსოლუტური მარაზმი, რაც იქ ხდება და ყველაზე დიდი მარაზმი არის ამ ასე ვთქვათ დაწესებულების, როგორც მედიის წარმოდგენა და სამწუხაროდ ქართული პრესა პირველ რიგში, ასე ვთქვათ, რაღაცა
განსაკუთრებული ჟინით ცდილობს იმის დადასტურებას, რომ რუსთავი 2 არის მედია. რუსთავი 2 მედია არ არის, ეს არის პოლიტიკურად ანგაჟირებული დაწესებულება, რომელიც საკუთარი პატრონის და ეს პატრონი არის მიხეილ სააკაშვილი და ეს ყველასთვის ცნობილია თქვენთვისაც, ჩემთვისაც, ექსპერტებისთვისაც, რომ მესაკუთრე ამ არხით არის მიხეილ სააკაშვილი. ამაში ეჭვი არავის არ ეპარება. ის ყველა ხერხი ცდილობს ამ ქვეყნის დაქცევას, იმიტომ რომ ეს ქვეყანა მისთვის ინტერესს არასოდეს არ წარმოადგენდა, საზოგადოებრივ პირად ინტერესს წარმოადგენდა, გამდიდრების, პოლიტიკური ამბიციის და ასე შემდეგ. დღეს როგორმე ცდილობს, რომ ეს საზოგადოება დააქციოს. რა ხერხებით, იმ ხერხებით, რასაც ადეიშვილი და საყვარელიძე იყენებდა. მინდა გითხრათ, მართლაც რეალობას ასახავენ, ამბობთ, რომ ეჭვი არ გეპარება. არა, მე არ მჭირდება იმის დადასტურება, მე გვარამიას ისტორია ვიცი, საყვარელიძეს ისტორია ვიცი. საყვარელიძე არის ადამიანი, რომელიც ყველაფერს აკეთებდა. იმისთვის ყველაფერს აკეთებდა, რომ გირგლიანის საქმე არ მისულიყო ლოგიკურ დაბოლოებამდე და ის ადამიანები არ დაჟილიყვნენ. საყვარელიძე არის ადამიანი, რომელიც ხურჩის ეპიზოდში პირდაპირ მონაწილეობდა, როცა საკუთარ საზოგადოებას გრანატამეტები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეხლა პროკურორ გვარამიაზე ლაპარაკი აღარ მინდა, იმიტომ რომ მე ვარ ერთ-ერთი ფიგურანტი ნოემბრიდან ნოემბრამდე საქმის, რომელშიც გვარამია გამოდიოდა და სახალხოდ ის საქმე რატო არ მივიდა ბოლომდე, ამას რატო არ კითხულობს არავინ. როდესაც მე საჯაროდ ყველა ტელევიზიით, ყველა არხზე დღეში 12 ჯერ ჩემი ქვეყნის მტრად, ჯაშუშად მაცხადებდნენ. ის საქმე ვინმე გამოიძია? რამე პასუხი გაეცა საზოგადოებას, ჩემ შვილს, რომელიც მაშინ 12 წლის იყო, ჩემ მეზობლებს, იმ საზოგადოებას, რომელშიც მე ვცხოვრობ. მაინც და მაინც გუშინ აქაც უნდა დადგეს, რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა დადგეს და პირველ რიგში ამას მოვითხოთ ჩვენ პროკურატურისგან და სასამართლო კორპუსისგანაც, მაგრამ ეს პროკურატურას და სასამართლო კორპუსიც არ დაგვავიწყდეს, რომ ყულმოჭრილი მონები იყვნენ იმ რეჟიმის და იმ ადამიანების, ვინც ერთმანეთში ლაპარაკობენ. სამივე პროკურორი იყო. გვარამიაც, საყვარელიძეც და ადეიშვილიც და სააკაშვილი ძირითადი პროკურორი იყო. ჩვენ აწყოზე საუბრობდით, ახლანდელ პროკურატურას ევალება თუ არა უფრო სწრაფად რეაგირება. მე გუშინდელ ეხლა ორ დღეში ამას პასუხს რო ვერ გასცემენ. კი, გასაგებია, მე ძველ ჩანაწერებს გულისხმობდი, ცხადია და არა გუშინდელ. ძველი რა თქმა უნდა, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, რომ იქ ბევრი კუდია დარჩენილი. მაგის ისევე როგორც შინაგან საქმეთა სამინისტროში, თორე თუ ვინმეს ჯერა, რომ ბატონი მერაბიშვილი წავიდა და საკუთარ სეიფში დატოვა შემთხვევით ის უამრავი მასალა, სადაც პირადი ცხოვრების ჩანაწერებზე და ასე შემდეგ არის საუბარი, ნუ ეს ვისაც ეს ჯერა, ეხლა მე იმას ეს კლინიკური შემთხვევაა. ყველა დანარჩენ შემთხვევაში იმდენად ცხადია, რასთანა გვაქვს საქმე, იმდენად ცხადია, რომ ეს ბოლშევიკური და მენშევიკური ფთა კომუნისტური პარტიის, რომელსაც ნაციონალური მოძრაობა ქვია, ერთმანეთში თითქოს გაყოფილები, ერთი იდეოლოგიის მატარებლები არიან და ერთი სქემით მოძრაობ, უმარტივესი სქემით. ეხლა დღეს მესმოდა უკაცრავად, მაგრამ დღეს მესმოდა, რომ საყვარელიძე გამოვიდა და თქვა, რომ ჩვენ ესე პრიმიტიულად ხო არ გავაკეთებდი და იქიდან ჩორგოლეიშვილმა ეგ მე აქედან იმა ზუსტად ესე პრიმიტიულად აკეთებდნენ. იმიტომ რომ სქემა ეს არის, მათ ჭირდება სკანდალი. იქიდან მივა ეს წერილი, აქედან მივა, იქნება ეს დარეკილი თუ როგორ იქნება გაკეთებული, მაგას არავითარი მნიშვნელობა არ აქვს. თავარი არის შედეგი. შედეგად არის სკანდალი. სკანდალი მივიღეთ, იმიტომ რომ ქართული პრესა სკანდალს მისდევს სულ. არ აინტერესებს კითხვა. 50 ჟურნალისტი იყო. გვარამიას ეხლავე გეტყვი, გვარამიას პრესკონფერენციაზე და არავინ არ კითხა, არც ერთმა ჟურნალისტმა არ დაუსვა კითხა, რომ თქვენ საიდან გაქვთ ეს ინფორმაცია, რომ მიდის ზეწოლა არანორმალური, მსოფლიოში პირველი ჯერ არ ნახული, მარტივი კითხვა იყო დასასმელი. თქვენ საიდან იცით? მოსამართლეებმა გითხრეს, პროკურატურიდან გაიგეთ, თუ სააკაშვილმა დაგირეკათ. მარტივი კითხვა, არც ერთმა ჟურნალისტმა არ დასვა. და ეხლა თუ კითხვას არ დასვავ და მხოლოდ იმას მოინდომებ, რომ თქვა, რომ ეს თავრობა ცუდია ეს თავრობა და მე რა, ამით ჩვენი ცხოვრება უკეთესია, თუ გვარამია უფრო წესიერი კაცი ხდება. ჩემ მგონი სხვა თემაზე გადავეცი. არა, თემა ერთია, ჩემო კარგო, თემა არის აი ის აბსოლუტური მარაზმი, რომელშიც აი ამ ეკრანებიდან ყოველდღიურად არის ქართული საზოგადოება ჩათრეული, რატომ ვარ? თქვენ უკლებლივ ყველა მედია საშუალებას. არა, უკლებლივ ყველასე არ ლაპარაკობ, მაგრამ ნუ ძირითადად რო გითხრათ, რომ არა, რო გადახედოთ, თქვენ არ ვიცი ერთმანეთის ასე ვთქვათ გადაცემებს უყურებთ თუ არა, ერთი და იგივე თემები, ერთი და იგივე ადამიანები, ერთი და იგივე ტონალობა, ერთი და იგივე მიდგომა და ერთი და იგივე რეზუმე. არაფერი ახალი, არაფერი სხვა, სულ ერთი და იგივე დღიდან დღემდე პრაქტიკულად თითქმის ყველა არხზე. თითქმის იმიტომ ვამბობ, რომ ჩვენი არხი არ ითვლება
ამ ასე ვთქვათ ჩამონათვალში. იმედია, მადლობა. წარმატებებს გისურვებთ. გოგა ხაინდრავა პასუხობდა კონტაქტის შეკითხვებს. ჩვენ გავაგრძელოთ საუბარი